მოგეს ალმე ბით ისე და ისე ბრაულს ასეს ვიდეო თი გიბრუნდებით და დღეს ჩემთან ერთად არის ჩემი ძმა. მოგეს ალმე ბით მაგავრებო. დღეს ვინც არის ამ ვიდეოში გვექნება ბოქს ოუფენინგი და იმედია რამე კარგს დავაგდებთ და ვინც არის თით შემდეგ წინანდელ ვიდეოში დავაგდეთ სპაიკი. მაგრამ ვიდეო სამწუხაროდ წაგვეშალა. ხო. და ასეს ვაკეთებდი და შემთხვევით წაგვეშალა. ეხლა კი გადავიდეთ ჩვენ box opening. პირველ მეგაბოქს გავხსნი მე. ბოლოს მაგრამ ცოტავით ამისით. მია, რავი დავარდება, მაგრამ არა. იგივე რამე, არა. 100 ჩემს მას მომატლებს. სამი კლიკიდან რო 100 მსიმე. ოპა, 4. 2-ზე 10 მსიმე. ოპა, აუ, არა, მეორე კონფლიქტი, მაგრამ აა, 100 მსიმე. სპაიკის გადაი, აი. სპაიკი გამომაქსეთ. და გამახსენოთ მეგაბოქსი გავხსნით. ასურ მოს მეგაბოქს გახსნით შემდეგ ვიდეოში. თუ ეს ვიდეო ავა მეგობრებო 20-ზე, მაშინ უყიდით 140 მეგაბოქსი ან ოფერს რა. ო. და ძალიან ბევრ ბრაულერსა. ისა შანსები ნახე ხო რა? წინა ვიდეოში წინა რა ნახეთ, მაგრამ წინა ვიდეოში უფრო მეტი 1104. წინა ვიდეოში უფრო მეტი 1115 იყო წინა ვიდეოში. თქვენ ვერ ნახავთ იმით რომ ვიდეო არ დაგვიდვია. ასა დააკლდა რა. თითქმის იგივე. 15 დააკლდა. ხო. არა, იმდე იქაც ხო. ოპა, ხუთი კლიკი. ხუთი კლიკი. ხო, რატო? სტარი ჯენეტის. ჯენეტის არა ის. ტრაკოლეტის. დააჭირე. აა, ხომე. და ბოლოს მე დავაჭირე. ოპა. აია. ჯენეტის გაჯეტი. თუ კოლეტის. კოლეტის. ამიტომ სკოლეთი განიმახსება. ლუ! აია მეგობრებო, აია ლუ. ქრომატიკი. შენ პი. გარეკეთა ლუ. ოპა. აია. ხო თქვით, ამით ბევრ ბლარებს დავღერით. სამი რაღაცა. ოპა. მედი 10 მცმებს? არა. ამ ხა წარმოიდგინე 80-ში ნელ-ნელა იხსნება და რეები იყრება. და თქვენ წარმოიდგინე, მეგობრებო, 140 მეგაბოქსში. გავარდება. ხომ, ასე გაჯეტები გვინდა ჩვენ ამ ბრალერებს. გადაგავაძლებ. რა? გვინდა მაგრამ ლუს ვერ გადალივერები გამთ. გაჯეტამთ. ლუსი ჩობი. მოდი ჩვენ მაქსი გამომაქსოთ, იმიტომ რომ მაქსი კაიურია. შემდეგ ვიდეოებში კიდე რომ ვითამაშოთ. გეიმპლეი რომ მოხდოთ. აი მაქსის მაგარის კიდე ნახე. ირო რა ერქვა? ხო ეს კონი მაქსი და საყვალილის კინია. და კიდე ოპრიმოზე აგეთის. ხო, გეილი გამაქსა. გეილი წინა ვიდეოში იყო გამაქსული, მაგრამ გაგვიძლიერებია. და ეხლა რომ ნახოთ გავაძლიერე, აი 11 ფაურზე გეილი. აა, ჩვენ ლუა მეორე ქრომატიკი ახო გეილი სულ არ მახსოვს. ლუა რა, 4 ქრომატიკი უკავს უკვე. 4. ეხლა ჩვენც მოგახსენი. გახსენი ბიგბოქს, მეგაბოქსი გახსენი. აა რა მიდა აქტივიტი? ხუწები არა, 3 კლიკი. აუ, წინაზე 5 კლიკი რა იყო და 3-ზე 8. მოდი ერთ ბიგბოქს გახსნი, მედი 10 ცმებს. არაფერი. ნაუში ძალიან სიგიჟეები მოხდა. მეგაბოქსი არ აგდებს არაფერს და ის დააგდებს. წინა ვიდეოში სპაიკი მოდის. ხალხო, სპაიკი. ან აკოშალა ის ძო სამწუხაროდ ძალიან სიგიჟე აღასაჯდო პარეთ. ხო, არა მარტო სპაიკი. სამი კლიკი ისე და ისევ. აი, რა რამე და? თქო რამე დააგდოსო. მედი არ უნდა დააგდებს. ოპა. ოპა, ცმცმება. რა იქნება ჩემი? ხო, ყველამ დავალაიქოთ და მართება ლეჟინა. ხო. 20 ლაიქ ვიდეოს. მედი. ოპა, არა. ოპა. პირველი მითიკი, თუ არა მეორე. მეორე მითიკი. ხო. არა. პირველი მითიკი რა ხავს? მაქსი. ხო, მაქსი. ოპა, მეგობრებო, რაღაცა დავარდა. ანუ თქვენ დალაიქეთ ვიდეო. ოპა. აა, ოპა. შენი კოლკი საჭი. სტარი, შენ კოლკი არ გყავს? ხო. ანუ ვერ არის კოლს რა. რა სიგიჟეები ხდება თქო რა? კოლხური გვაქვს? კოლძე სამ ახვა. ყველაფერი არის აღებული, თუმცა კოლტი მაინც არ ყავს.
60-ზე ვიყოლთ, მოდი. და დავხარჯა ჩვენ 300 მილიონი. 50000-ზე. დავაი, მეგობრებო. თქვენ თუ დალაიქეთ, ანუ რაღაცა ამოვარდება. თუ არ დალაიქეთ, ანუ არ ამოვიდა არაფერი. ოპა. არა. ი. არა, რა, არ დალაიქეთ, მეგობრებო, ვიდეო. ეს ტარას მიჩვენეთ ეს პაუერპოინტები. ხო რა. არა, მაქს. Alas pau mere twinebs aigos. Modi. Esen yesi vicet taras twinebs aigos. PowerPoint-ema. Kho ara mare dai maxas da tumme guli ar gomi. Max, kai gadjetebie kho? Ki da. Akhal gadjeti akta erti tu ara ga ar tselies. Ai, surdis. Akhal kho. Alaperi. Nakhata batchemis meras daagdebs. Ki nakha muiqide. იდი. ოპა, ოპა, ოპა. აუ, არა თუნდა ხალხო. აა, ხანდა თუ დალაიქებთ, რაღაცა მოა. გვეჭველი თუ არ დალაიქებთ, არა მოა. უგურეთ? რატო არ დალაიქებთ? ხო, რატო არ დალაიქებთ? ჩემ ვიდეოებს. იდი, არა ფერი და. აა, რაღაცები არ მოვიდა. 80 PowerPoint-ი. ამი პრობლემა. აი, მაგრამ ჯერჯერობით რამდენი ჯემი დავხარჯი? 1 მილიონი ჯემი მქონდა და 2000 ჯემი. ჯემი. ოპა, არაფერი ისე და ისევ. ნახსენი? კომიტი ამე, აი და, ხა და, ქთე. ეს ხენი ბრალია მეგობრებო, რა არა იქ, რა არა იქ. აგუჩიმციმო, სამი. ნუ დაჩიმციმო. გინდ გაჯეთ იყოს გინდ საფაველი. რომ დაჩიქო. გახსენი? შანსი რა მოვიდა. შანსი ხოჯონი ხარ? არა, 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 ჩემო მეგობრებო. აქედან ხარ ვარდება. უბრალოდ ახლა ჩემი გჯეროდეთ. უბრალოდ ჩემი გჯეროდეთ. აქედან თუ არ დავაგდო უყურეთ. ნელა გახსენი, ხარ? მეგაბოქსები, მეგაბოქსები გახსნათ? ხუთი კლიკი, რაღაცა ისე ხარით. ეხა თუ ყველა დალაიქეთ ამ ვიდეოს და გამოიწერეთ აქეთან დავარჯება რამე აი პრობლემა. და თუ ცოტაი დალაიქეთ და გაჯეტი ამ საფოვე, უეწელი ყურე. არა უცხოს. კეილის ბაჯეტი კომერის ბაჯეტი აია? მოდი მის შემდეგ მეგაბოქს მეგავხსნი? 4 კლიკი ისე და ისევ არაფერი. კლიკის გაჭი ისე განაც კი. ის არა ფიცეს. მაქსიმ ზომს. აა მაქსიმს მოგახსნის? მიდი. არა, ხიტი, არაფერი, არაფერი, არაფერი. და ჯუკა 6-ს კიდე არწებს, იმიტომ რომ დავი კოლაბორაულერი გამახსულია. არა, ნახევარბლერი არა გამახსული. არა, გადავიდა 8-ზე. ნიჟე მოსულესია. გავაგზელოთ, გავაგზელოთ. ეს კარლსკინი გაქვს ხოლმე. რა ის კარლსკინი გაქვს, მაგრამ კარლი არ გყავს. ხო. მე ასე შენ გახსენი, ხო? ამას შევნიშნავ. კარლსკინი ერთ შეიძლება კარლი. ოპა, ათ მცინა 2-ზე. არა, ერთი PowerPoint-ია. ხო. პრობლემები რო არა გაგზერებული PowerPoint-ები იქნება. ერთი. კალი არ თქოს და არა. შეიძლება მოიქცე. ერთი ბიბოში გადაგვიცვალა. ეხა შეიძლება გახსნის 30 აიეზე, რაბოქს არაფერი. არაფერი. მაყავს PowerPoint-ები, მოდი არაფერი. კიდე ერთხელ შეახსენებ მეგობრებო, თუ ეს ვიდეო აბა 20 ლაიქზე შემდეგ ყვალვე გამოვა. ყვალვე დაიდება 140 მე. ოპა, 80 მე მეგობრებო. აი საფოვერა ისიც არა. აი დაგვერი. ო, გარკვეულ მოხსავს სპაიკი. სპაიკი დაუმაქსეთ, ამას ვერ შემდეგ ვიდეოში გავუძლიერე. ძალიან კაიში ეს მართლა. წინა ვიდეოში შევაფასე. ო, 10 და შეგაინტერესებს თქვენ სახელზე ბონის გავტესტავ.
Бас, скинсат гачвел ту. Заан кай броулери ара ис. Скиняк бонус гачвел скинсатс. Заан кай броулерия, ро супер гео. Ай, ай, ай. Иха суперсас гачвел, авипсот. Заан магар супер. Заан кай димедия там. Чаджаки самахте суперден. Амас тавахтет. Бенда როცა მოდის კარგი დემეჯი აქვს ბოსავით ისვის. კარგი დემეჯი რა ანუ ხო მართო არა უფრო კარგი დემეჯი რა გითხრათ მაგრამ ნუ ანუ აქ რა ესა ხო რა სუპერ რომ გიწევთ უფრო მეტი და შენ მეორე ჯერ რომ მოვკენდება ისე შეიძლება ანუ ხო ანუ მედი ამიხტით სკინის საჩვენები ხო თან აი სკინი და აი სკინ. და ბონი სამდენ ქულას დაუწერდი ესე. ბონი 10-დან 8. დაუწერდი 10-დან ნუ მეციგდეს. ჯენეტი 9. ხო. აი როლერ გარა წესთან. არა მოდი ბონისაც 9. ორი დაი. დავაგძელებ, დავაგძელებ. კაი ახალი გეიმ მოდიც კაი არა ხო არა ვაჩა ახალი გეიმ მოდიც ხა გაშენ თუ ახალი გეიმ მოდები რა დაემატა თამაში ერთი გეიმ მოდია ამ ბოტ დროპი ხო ვარდება ბოტები და ბოტებს შემდეგაც კლაუდ გვეძლევა ჩვენ ბოლტი და უნდა ავაგროთ თამაში 8 ბოლტ ანუ აი ამ ბოლტს ავიღეთ ი ბოლტი ჩაგვე ხლობა ჩვენ ან ბოლებს რა ზემოთი წარება და ამდენი ბოლი ხდება და ვაგროვოთ რა რა ბოლი და ის რა გამოაქვს ვინც უფრო მალე ამროს გვაბო და ის ახლა ქორცანს არ არის ბოტ დროპი გამკრალა გამკრალა კიდევ ახალი პოლიგა გამოვიდა მე რა ყველა სკინი მაქვს გამოვიდა ნორმალი დერილი სკინი ახლავე გეტყვი, ვისაც ახო დერილი სკინი ვისაც ყავს დერილი და ასე გესრულებიათ ფავლიგა, მაშინ მეგაჩვენებ თუ რა სკინს იჭერთ. არა, ნუ გაჩვენე. ა მეგაბოქსი გახსნია რა, ფრაშტეს დერილი. აი ამ დერილს იჭერთ თქვენ. თანკა სკინია რა. ხო? აქედან 10 ქულას დაუჭერდი. თამაში კიდე როტრიალდება. აცაიერსა ფანტალისა ყველაზე მაგარი სკინი თუ ხო ბული არ ყავს მაგრამ მაინც გაჩერეთ ბულზე ყველაზე მაგარი სკინი თუ რაც გამოუშვიათ შემქნელებს ლაიმპული აი აი ეს არის ყველაზე მაგარი სკინი რაც გამოუშვეს თავსაში შემქნელებს და კიდე მეორე არის ეს ერთი მეორე მაგარი ეს ხო ვისაც ყავს ეს Facebook ბული და Lion ბული დაწერეთ კომენტარებში. კიდევ ვის ყავს აი ვიტანი ყოველას გეყოლებათ, იმიტომ რომ 16000. აი ესეც ვიყევი, აი ესეც ვის ყავს დაწერეთ კომენტარებში. Iron skin ვის გაქვთ ასევე. ესეც ისინიაცა, Iron ისარი ჩემ ხო, ეხლა რახანს საკაჩო დავიწყეთ, სპაიკი საკაჩო რახანს დავიწყეთ, ვითამაშებთ სპაიკით. და უხაჩავ სპაიკს. მაგრამ ახალი ბრაულერი დედის შემოშა და იარჩობიო. აი, რახან ჩემო ძმამ თქვა, ვითამაშოთ ჯენეტით. რახან ახალი ბრაულერი რახან ცოტა თამაშ დავამუღამებ. ამიტომ მოიგე ისე გასწრებს. ა პლუს 160 შეძლო. ძალიან ჩეთებული რამეა. ხო? აი ოპა სლოპიში იყო მე რომ ანა შემოსულა. ბაზია. გასუფრთხილდი. სუპერი არ უნდა ვაფსებინათ არი. თუ მოვიდა ჩვენთან არქეული გვაქვს მოუკლავს. ეხა 1500 საკლებს, 1000 საკლებს და ან მომენტ ნო პაუერ ერთი პაუერ 10 500 ზე მეკმობა და და ოპა ჩვენთან გადმოვიდა არა არ ამგონი მკლავს კი ხაიმი საწყალ ხო გამიკვირდა თოინა
Spike-ს გადაურჩები და გაჭიგა და გადახტიკით. თანა ნუ გადახტო მას რა შეგვიძლია რა. საითაც ხარ მომიხით Spike-ს გავრაშოთ. Spike არის ჩომარა. თქვენი ხათრით. თქვენი ხათრით. ახლა შემოვა ეგა. Super გამოიყენე. Და დააფრინდი. Ава, я фриндит. Оди ака. Ава, ещё я хамс сахис гавадроб. Эгре, сахо. Опа, эсхели на мовигот, мегобро, амхас вигеб, цо. Утхлди, амс утхлди. Эсхели чвания. Цо, эсхели чвания. Амтан дарсро. Эсхели чвания, мегобро, эс чвания. Качит, качит, качит. Эгре, хоп. Айпери магари гато. გაჭერდი გადავხდები ბრაულსაც თამაშობ. გაჭერდი გადავხდები პაიპერს. გაჭერდი გადავხდები. აუ ქრაშავს ტიპი. გარტყამს. ეს ვეტონი. კაიფაიერია. აა. ბოტს არ გობს. და ახლოშიც რო არ მოდის. ბატაკები აქვს. ხდება. უ ერთი გარტყმა. უკალი. არა. არ დახეულია, კარგი დაერხა. აა, და და. არა. არა, ტოპორიც кайია. ნახოთ, აბა ამ დღეს მოგვემატა 10 წესი. 95. კარგი. ანდერაზე იყოს, აბა. ძაუ. ფათრომეც მოითამაშოს და შემდეგ უნდა დაესაფიდო. ისეთ სწორად დავასწავლოთ, ჩემთვის და ბოლერო იქნება მას. და ჩემი ბედი. აი ეს სასამართლო ჯერ მომკლეს არ დავასწავლე მინუს 80 ხარ და ეხლა ვინც გავხმოს სამაყო მაგრამ დავაყურე მინუს 100 აი მე უკან გადავხდი აი გავხსნა თუ როგორ ვაყურებ აი რა მასე აი გავახსნა თუ თუმის გახსნა ხა მოდი ცეტში წავალე გრევე და ნახოთ აბა თქვენ რამდენი ლაიქი გინდა დღეს მრბო უნდა ავიდეს 20 ლაიქზე და ყველა გამოიწერა ასე ხა ზამბურს არა გამოწერა ხო ცეტში გამოწეს ვერ ავწდით ახლა მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააკვირდეთ ზაკი რა თარ გამოდოთ ახალი დადებული ეპიზოდები. 20 ლაიქზე დაიდება მომდევნო ვიდეო. შეახსნეთ როლში ვიყიდით 140 მეგაბოქსი. ხო? 140 მეგაბოქსი. ეს ვიდეო გელოდებოდ და დალაიქეთ, ყველა ვიდეო არხი გამოიწერეთ და აბა ჰეთ და აბა ჰო. Ciao, ciao.